დღეს ნაციზმზე გამარჯვების დღეს აღვნიშნავთ და არავის მივცემთ ისტორიის არც ერთ ნაწილს. Ჩვენ ვამაყობთ წინაპრებით, რომლებმაც სხვა ერებთან ერთად დაამარცხეს ნაციზმი და არავის მივცემთ გამარჯვების მითვისების უფლებას. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ნაციზმზე გამარჯვების 77 წლისთავთან დაკავშირებით გავრცელებულ მიმართვაში განაცხადა. პრეზიდენტი მიმართვისას კიევის ცენტრში ხრეშჩატიკის ქუჩაზე გადაადგილდება ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, ნაციზმზე გამარჯვების დღეს უკრაინაში ახალი გამარჯვებისთვის იბრძვიან. Перемогли тоді, переможемо і зараз. І Хрещатик побачить парад. Вони ж підступний ворог. Ჩვენ ვიბრძვით ჩვენი შვილების თავისუფლებისათვის და ამიტომ გავიმარჯვებთ. არასდროს დაგვავიწყდება, რა გააკეთეთ ჩვენმა წინაპრებმა მეორე მსოფლიო ომში, რომელსაც 8 მილიონზე მეტი უკრაინელი შეეწირა. ძალიან მალე უკრაინაში გამარჯვების ორი დღე იქნება და ვიღაცას ერთიც არ დარჩება. მაშინ გავიმარჯვეთ, ახლაც გავიმარჯვეთ. გილოცავთ ნაციზმზე გამარჯვების დღეს. დიდება უკრაინას. Їхніми ракетами можна знищити нашу філософію. Вона їх дратує.